Corona kommt, kriegt sie jetzt auch mal. Ja, mach ich jetzt auch. Ich mach hier, mach ich jetzt. Sava Sadaria, so 20 Lomevi. Mildivar, to je Bakoši, Mildivar. Autobusi var. Katkova Rogoria, vidio. Pegelda cvari. Autobusi džados nuri. Jakši autobus, aj, jakši autobus. Jakši autobus. Ajde, ajde. Ajde, ajde. Ajde, ajde. Ajde, ajde. Ajde, Ne, já vás odpovím. Ne, ti si nevěděl. Kdo je? Já vám dám gůvěr v tiáči. Co mám Adamiyev. Adamiyev. Engel nats var lisa. Agarisim vera. Dili tvikne bit, rajkara. Რომელია საათი? 15 წუთია რა. 14 წუთი ხო? 10-ის. ნახოთ რა ვაი რომელზე ჩავალთ. დი დანარჩენი ბაქოში გადავიღოთ რომ ჩავალთ რა. ახლა დავიძინოთ. მივიდოთ თავი. დიდი ტიპი ხო? Ahoj, třeba dajízra autobus. Pane, rogori podívejte. Dajízra autobus, dajízra. Kde byte dali na Да хороши чао с бюджетом. Его с магазином, сэ. Այվետ, այվետ, սունք է վիտատ ավետ։ Haberim yoktu, gelip haberim.
ახლა ჩვენ ვართ ოფისში. ვიკაერთის ოფისს. კაიგოთ. ნე, თამარი. ეს ის ჩვენი სპორტსმენები. აბა როგორ გეძინათ ახლა მოყევით რა ავტობუსში. აი ესე. როგორ გეძინათ? აბა ეს და და ფეხებზე. ხოლე იქნება რა, ჩუები რა, თვეს დამშვენებს. ახალე შეუბეროთ რა. კაი, მეხო, მეხო, ჰო, დაიწყე ჩუმები. სოზდერის გარდა ფეშეკარი მანგოლო პრეზიდენტი იაგონ იბრაჰიმოვა. ავისტარნეს. იაგონ ვისარი რა. ეს პრეზიდენტია, ხო? იაგონ ანტარენტი რა. აი, ჩვენი ძმა. სოსო მამა პროდუქტორია. ინშალა ბო აფარანდო. მუშაობს ეს კაცი ძმაო რა ნინო. ატარებს ღონისძიებებს რა მე რომ მე. მე თავიდიქი სპონსორად ვარ და დენმანდანს საერთოდ სოზგენეს. პროფილი არის სპონსორი. ისაიციე. ეს საკონი შა. სოზო. აი საკუდება ისე. სერ, ლადოი აი ეს ხდება ხოლმე შენ. როგორ ფიქრობ, მოიგებ? სიმოს გავაკეთ. მოდი, მოდი, მოდი. შენ შეიძლება ჩაი დავალახე ჩაი ჩაი ესე ეს ვინ არის ნექსო ეს ნექსო გამყრელიძე რა ვერა პაჩოჩია ხალხი ნო გამყრელიძე ბიჭის мама ნო ეს ჯავა მე მიშიშ ეს მაკელე ეს ნახერა თები ვარ ეს რა ხარ ეტო გაიგეს ეშერა. აბა, მას მემზები, კარგად, კარგად აჭირეთი. აა, ო, ძმები, მემიშიშები. არ მოურიო ძმებს. იავა, მემი. მე ძაიას ვალყი და მოურიო. ოპა, დაიდა. შენი მეკერე? ძოხადი, ძოხადი. ნო. მემიშიშია. ორი ტიდაო. ყველგან ახაც რა. შეუბერე, შეუბერე ბიჭო. კამრითაა გადაღებული, ერთ კამრით გავაგზავნე. ირაკლი. აკაც არ მეშვები? არა, ხო. მარ ხარ და რა უკეთე ხა? ენაცვალე. ზარო, შემოგელი. როგორ ახარ ზმა? ზარო, შენ როგორ? თუ ეს შემი ძმაკაცია 16 წელი არ მინახია, დავით. ვა. მაგრამ გავიზარდეთ ერთად ყაზახისტანში რა? ვა, როგორ იმზავრეთ? დილაშო მოგეთ. მე ჩიო, ნორმალნა, კი.
ესენი ვიცი, კაცო, ეს ირანელები. Salam, salam. Salam. Nasılsın? Yaxşı. Salam. Salam. Aa, kake luzi bezahrani. Ne personi da? Ağzına. Normalna. Kamer gibi, kamer gibi. Salam. Aa. Ne yapıyorsunuz da? Ne saks horoz kız. Manne uzi uzen mi geldi? Здесь могут со сагманова, а? Ара, изатка бензин варианты, да? Ай, чевас, кацо. Бизнес арбитражи. Я видел Иванова. Ну, это не Ариан, Иран из Гунди. Это мы сихем звонил. Это другой. Амазе диди. Иранელი გავიცდა, ე? Ერთან კაი მოშნა დააცემინა და კომენტარი წაიკიდა. კომენტარი წაიკიდა. ვიცა ძლიერ არა. Არა, კაც. Кай усул, რა. Давай. Давай, возьми телефон. Давай. Где вот? Это не Сармения. Сармения не это. Что они вас лает, блин, адга? А, на карга так сейчас. Копай, алсо. Эль буая сихе симагрия, э? Лимани гаакрия, да тутке, Стамбулия. Это из Каспии, зва. Аба, я говорю, это одемули, ну, зва се захи. Садов дива. Вот хоть слове, застой. Ах, это састун роши вас, да. Че, бассейн и кинду, да, зва как быть. Гио, рогори, я цау, а? А, холодно? Не, не будет холодно. Сейчас пойду. Не советую, будем посмотреть сон. Будем купаться нахрен, опа. Такая ера, да, мозгом позовет. Ара, ара, сабанау, а то раз. Никто не будет, наверное. Че здесь? Топиан тойга можешь. Топиан и тойга, когда ахида на хуй. 14. 14-ünde 3 oğludu. Ha, o da dedik foyla da Iago gada buyuruz. Zaten hiç. Oldu. Abi dedi zemot kide. Ha, bak kide zevi çavi dedi. Niga oğlunda ça. Ya ya. Sağ ol. Bak niza kazdı. Abet kazdı. Skop. Ha? O var bakalım. Eres skop çaktı. Ай, через. Час, сакради роди в чамот. Ерцачи. Ерцати, салам. Орсат. Через 2 часа. Орсат, Яго. Яго, 2 часа. Орсат. Через 2 часа. Через 2 часа. Не, через 2 часа. Вечером, ра, где-то. 8, ра. 8. А
შენ გენაცვალე შენა. არც წინას არ მეტყველი ვარ ძმაო არაფერი, უბრალოდ დათოვა დათუსანი, მაგრამ მე ვიცი რომ შენ შენ ნოკაუტით მოიგე. ნოკაუტით მოიგე, ძმაო, დათოვა, უბრალოდ დათოვა რა, მორჩა. გაუჯერე მაგას, ხო? გაუჯერე, წინას არ მეტყველი, ნოსტა. არა ვარ წინას არ მეტყველი, შვილიშვილი. და შვილია, გაუჯერე. Да, брат, да. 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 Мы завтра сами подойдём к залу. Не, я машину отправлю. Всё. Машина будет. Всё, всё, брат. Не проблема. Всё, отдохните. Всё, да. Ай, вот отдохните. Вечером у нас этот плакат есть. Ага. Я привезу, наверное, здесь пойдем сделать. Или Горсонов. Наверное, здесь пойдем. То есть бойцы... Да. Сделаем, что-то я там сделаю. Угу, да. Будет хорошо. Давай, брат. Давайте. Спасибо, спасибо большое. Ага, реально. Алис, а вообще видишь, это что не утро. Да вот валил, ты же меня работал. Ага. Гидобас гагицет. Мобзадит. Да. А, я смотрю, что у них састумро утсах, о? Астоцендия. Мы садок убили. Ладно, ты сахеви. Мы их аутсули, а не? А, нет. Ту я бацилась, а не? Ага. А, я их аутсули, мэй. А, я их аутсули, мэй. Эс, вообще, рауку на тице, эс балиши, аке дау, дутро телевизор сукур. Да, ваги. Ак, мэй утсули, рау, садац гинда, рау, и рамни шулу бак. Ай, че, да, цехит хоши, а нат. Ак, шен да, айз аутсули, тира. Угу. Миди, аба нахет, пали раме, икит сада, е, души икит гаак, исо так. Исахоцени гаак. Исахоцени гаак. Кале бодуми. Ари. Ари, поле фери, ари. Ес контакт. Ако, хо? Нелла, ижи еса, блеф, нелла цода. Со, пари, дайце, миди, еба, панаво. Ари, ари. Ари, ари. Ерци, ерци. Ерци, ерци. Ну, вы все витали, у кого сказали. О, а чего, вешу, да, гера, гайчи, да, гайчи. Эй, вот, вот, вот. Да, гайчи. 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 Да, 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 Хицек, какая загасилась, что? Какая загасилась, да? Заводить, а вообще везет. Ну что, рада трубе бия, муцели аргавый хиот, Ачи. Вара, арчас, нахер огорари, упоре. Ай, нахер, лакро, гацуро, ситуация, ама зверда винахал, симонда, муцели аргавый хиот, что? Опасный ара, ри. А? Ага, шевида, дельфини. Сиви, а? Кайя, мэри, ардаге дзиневе. Давай, давай, шевидись. თავიდან გამოიქეცი. თავიდან გამოიქეცი, თავიდან. თავიდან გამოიქეცი. შევალ და გამოიქეცი. შევალ გამოიქეცი და გადამიღე, მაშინ.
სალფელი ცხოველი მე მიშიში გამორდის. დელფინარიუმის ბინადარი. თემურიჩი. წამოდი, გეყოფა, წამოდი. წამოდი. ერთი გიჟი ძმა წამოვიდა მეორე დარჩა. დავით, მისტერ სოფლიო ხარ, დავით! არა, საჩემოა, დავიყიდე ის დასავით. მაგარი წყალია, მაგარია ის. ის, სასტუმროს წალიჯომია, მაგირე დაწვატია. ოა, ეს ვარჩე მაგარი. Когда захос тонка? Айя. Мангари цали. Зеро ипо дайван. О, то я сам дай. Ты сум. Агатрай спорайти. ეგრია რა მიშა მოვდივარ მიშა ha dai gale დავიღალე აგარი ბლაშა წალია ნაფისუმი ნაფისუმი ამის რა ებლა და არისი გურა პიჩ კარგა კრა ზორე ცესხლი წამეკიდება დო ცესხლი წამეკიდება თუ ბლა შედი შედი ერთი მე შენზე ვიკაიფო შედი ანდერ წავე ეგრე ქუში არიმა აგერ ჩვენ აქ დავიბანეთ ე არა ხალი მოდის მან კი აუ მაგარი საჭმელი როდისა საჭმელი 2 საათში წეღა 5 კი დაახლოებით. ხო, მე რომელი არ გას, რაკაც ფული აღარ აღჭა 5 მაღაზარი. ამოდივარ, ამოდივარ. აგარი. შეკეთე. დუქნის ლომო, ყალე შეუნდა გიბალეში გო რა. უნდა მოიგო იცოდე რა. შეგვენა სვარიში. აჰა. სუფრად გაიშალა რა. მე ვიწევო. ეს ჩემი ბავის ქათამია. ჩემი ბავის ბოლოკი წმილი რაღაცეები შეუბერეს. 2000 ლარი, არა? ნო. აჰა, ის ვისპირი. ის ელი გაგება სიყვარული. ეხლა გამოვიძინეთ. ანუ დაგვახოდრეს საჭმელი რა. ამას შეჭამდა მერე წავალ წელი გაგება სიყვარული ვარგიში და ასე შემდეგ მაგრამ ამამდე ჩემი კა ეგ მის იმაში და ეს რა ეჩო ეს რა ის რა გაჩიცე რა ვაშინგენაც ჩვენი ბაღის არაყია
Саци Ромелия. Саци Мегари. Давай да. Кого ты хотел бы дождь здесь удивился? Ვერძიდება ჩვენშვიდობა, გამიმარჯვეს, კარგად იყოთ, მაგრამ იყოთ, თქვენ ჩამოსვლას ამა დახვდება დავმარ. დავიცხ. ერთი ბიჭო. რაჭამ ხაბერ რას, ძირაი. Ну, чего злого? Давлосос, что не сахарчил? Что не сахарчил с гаумами? Чем помечала с гаумами? Чем гор с гаумами? Чем зубы с гаумами? Чем начала с гаумами? Клиану башики. Клиана сахарчил с гаумами. Мешно пидо вода, стиз асула миссис. Абахе. Полный чайлас гаву мартус. Сакатуру полный чайлас гаву мартус. Ха-ха. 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 Сакатуру с гаву мартус. Эсра. Поли фо. Поли за нас дейт. Ау мартус. Ай, ты шпой, бадай. Да, и да, мы там пару. И то сказать, да, и вот. Это да, а я вот говорю, вот. Да, не сгаду пару. А есть, да. Не знаю. Да. А, зуле было бы, давай, давай. Да. Сабарес. Зуле, да. Сам ничего. О, сам ничего. Хвале пак магари чхубеби, ра? О. Уна мовибет, сами чхуби гвак, сами ви уна мовибет. А эсэни дабомбару. А кавурос. Мама ве ехла, агак чамут гай, ге? Мама ве ехла. Ой, чанзе ве, чанзе. Ай, папе выкусил, да, с Ваташовски. Ай, Гриан, да? Да. Да, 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 да.
Marili არ არის უბრაზე, დიყვა! Marili არ არის უბრაზე. Დელი დღე, აია. ყვალინდელი დღე, უკეთესი ყოფილიყოს და იმედია ყვალინდელი დღე უფრო უკეთესი იქნება. ყველანაირ. დამატებული და წისვლის დღე იქნება. მოდი დავნოსოთ ეს ბიჭები რა. ბიჭებო გაგიმარჯვეთ. მაგრამ თიყავ, კარგად თიყავ, ეს შემოგივა ჩემი თავი. ღმერთმა სულ გამარჯვები და წარმატებები გატარეთ. ყვალინდელი დღე კიდე უკეთესი ყოფილიყოს. გაგიმარჯვეთ. Алло, смотрите, ола. Трева ден дре. Бага маста. Хвали да зите се спокоје. Мере, сора, сум мере, да. Ой, да. Чауки, да, да, чауки. ხასე და განაზე კი ჩაიტანა სუფრავ ზათაც მაო წასაღებას ასალაგებლად ზათ კი არ არის დედა არა რო ასალაგებლად მე მიში ჯი დავტოვე დუში ეგ და ერა საწყალი ბა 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 ვაიმე ვაიმე ისე გამართ
ჩიქები არ გვანან ისე როგორც თქვენ გიხართ, ხო? ის რა უყავი, კაბილაია? უღალატ, ე? არა, აგი არ უღალატია, რაც. ეშე გერნაც მალე. რაკაცი საბორს, ტიო. კიმ პედიხანო. ეგრევე როგორ გადაცვალა ჭიქა გიორგა პირველად რო ნახა, ე? ია სურათები რაღაცა და ოპა, ე, ჩემია. რომეო ჭიქი დაიწყო დალევა. აჰა, ისევ ესე გადავხედოთ კასპი ზღვაში რა ხდება. შო ვედროშა? ბალადეც, ბალადეც. ამო ნახე რა ხალხი უნდა გაჩვენო, ამოდი. ამოდი, ამოდი ერთი, ნახე რა ხალხი გაჩვენო, ამოდი. მოდი გიო, ნახე რა ხალხია მოსული. ინდოეთის გუნდი არის ჩამოსული ინდოეთიდან. ო, ეს ყალე აფრიალდება რინგზე. აგე? ინდოეთიდან არიან ჩამოსულები, აჩი. აგე? გაუმარჯოს, გაუმარჯოს საქართველოს. აი ესენი არიან. აი მიდი ჩამოართვით ხელი, მიდი, რაცო გაიცანით, მიდი. მიდი. ო, ეხლა მოვალ ეხლავე. ჩამოართვით ხელი. ინდოეთის გუნდია ეს. ჯაშაჩაკ, პრეზიდენტ ინდიისკი ფედერაციი კიკბოქსინგ აჰმედ მირ ნაზირ from India. My name is David. From Georgia. David. Georgia. Да, Georgia, yeah. Georgian fighters. Mamia from Georgia. Georgia. Mamia. From Georgia Quad, Achigo. Slam. Очень приятно. Slam. I'm fine. Can you speak English? So-so. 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 So-so, David. Hey, David, what is it? Chota. Chota. Gavi. Ну, как нам соревнования? Идёт ещё? Идёт маленький, идёт. Хо. Дроша сайдан дайтри, э. А, кахас გამოვაცით, ხო? ხეო, დროშა უნდა დატოვოთ მომედი და ბაზარი. რაპები? და გავიწყდათ. აო. ნაშველია ჩვენი რომელი. ემოტიკ ნება უთხოთ, მაგრამ. ესენი დავპატიჟოთ მე თბილისში, კაცო, შეგივიზე ჩამოვლენ ესე. ჩამოვლენ. ზირკა გამოვაცით. მიეცი მიშას დებულება, ერთ ჩამოვლენ მიშას და შეგივიზე. აი ეს ხალი არ გათხოვო. ვიდიო. მიეცი რა მიშას ისა. მიშას დებულება ამათ მიეცი ამათ. ინდოეთს. მიეცი. მიდი აბა. მიდი მიეცი, აბა მიეცი. მერე აი გული ვისაც გეთანაღრება მიეცი. წეგარ ვინ გაიცანი ხელი ვის ჩამოართვი? ინდოეთის ფედერაციის პრეზიდენტი ვინი? ეგ არ არის ბიჭო. ამას რა სამი? იყოს, იყოს. ნუ იყოს. კარგი რამე. ზიპონი გოლი. ტრენერ. ბოს. შენი ინგლისური და შენი რუსული და. მერა მაგარი ხარ. სამო ვიბანო, ჩავიდე. არა, სამო ხარ ვარგიში ვარ. მომემზადოთ სავარგიშო. აკ ირანელები არიან. ამოთო. მოიგე, სიმ გოგო მოიგე. ირანელებიო. ჩერა თურალბაწოი. ეს ჩვენი გრევებია რაღაცა, ე? ეს ბიჭო, ეს, ეს. ჩვენი გრევები მოიტანეს. მაიკები, რაღაცეები, პლაკატები. აია, აია. ეს შენია? ო, ო. აი ესე ჯერ მოიცა კაცი გეტყვიდე ჯივი. ეს შორტი იმისია კაცო. ამი იძულ. ო, გამარჯოს, გამარჯოს. თავი ზადისეს. კუკუ. ზიანი. ბეატკილი გავა. მიდი რა რუსულა დილაპარაკე რა ზურა. მიდი რა, რას გავარი ვაი პარუსკი, რუკაბრაცკი, მიდი.
ჩაუშე რომ დიდი რა აუდან აღარ მომიწევა ჩილებს რა ალტრა თუ არ ვლა პარაგვა ეს ალლა დიაზა რუსული წესით უნდა იყოს ხო ხედავ მედვედევი შემოვიდა გორში რუსულს ხლავ იასერო რუსული და რუსული და ვაშკიჭა მოიცინო ძალიან მაგრამ ბიჭო ის დებულება რომ ვიეცი ხო და უთხრა რა ხე მიშა გაგიდე არა ჩამოვლე ჩამოვლე მიშასთან ჩამოვლე მიშა დაუჩა მიშას ბაშკა ჯიმი ამიტა ბაჩან ანის შე ბუდუ კაცო შას ჯიმი მითხუმ ჩაკროპორდი ედა შე ბუდუ კაცო დაბასინ დასბაძინ ხაკუ შეანი ბუდუ დაბასინ მიმაგრახსე დაბასინ ყვალე ამათ დაუნგრევენ სიფათებს რა ხდება ნო არა ეხედო მაიცა დაანებეშ არი არიყოს მაგარი სასტუმრო პატარა და მუშა რაღა პატარა ამ ხელა სასტუმროა დო სასულებია ჩაიც დავლიეთ რაღა უთხარი გიო შენ ხარ მაგარი კაცი, რატო იცი? აი ეს ხატი რო გაქთან რა, იმაგიტომა ხარ ნომერ პირველი კაცი თო. და იცოდე რომ ხოლე შენ გამარჯვებული ხარ. შეგეწიო, შეგეწიოს გაგაძლიეროს, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება ხოლმე. მოდით, აბა გამოდით, გამოდით ახლა სურათები გადავიღოთ, ბიჭებო. გამოდით ეს ამოალაგებინეთ, მეხმარეთ. Да, нормально, нормально, конечно. Да, светло и всё нормально, да. Дайчирет, ра, ერთ майкидан, მეორე македан, да. Дайчирет. გაჭიმე, გაჭიმე. გაჭიმე. ეტა მოი, ეტა მოი. შენია მამია, გამოარჩი. მიდი, თავა მიდი, დადექ, მიდი, მიდი, დადექ, სტოიკებში მიდი. შენი პარა. აი ესა ხდება შენ და დადექი. ისა სურათ გადამიღე. მუნცარები აბა მან. ნებას. უზე ბარის სტოიკდა დრო. სუდა სუდა. სერიოზულად. ბლაკი გონი რა. დავა აბა. დაიღიმე. ჩიტი გამოფრინდება. სუ სერიოზულად. ეს ნეპოლმა ვარ დაიღალე გუდარო მიდი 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 ძერსკი ბიჭო ძერსკი დაიჭირე ესე რამე მიდი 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 სერიოზულად давай давай Ещё ближе. Ахлос миди. Акоцы. Сейчас Акоцы. Без стойка просто. Аланса. Давай. Шемдеги. Миди гио. Миди гио, миди. Гио, шен миди, гио. Гио миди.
Miri? Miri, miri, problem yok, miri. Hadi git. Slow kalı. Akoç. Серьёзно? Резко время. Без стойка сейчас. Просто смотри. Ещё поближе. Чуть ближе. Ахлос. Пацан. Нормально. Давай, шемдеги. Миди. Шемдеги, сада. Камон. Петкин рожу. Мухаль біраз қалдыр оны. Шүт, оны мен қалдырсын дейсі. Без стойку. Шүт білежі. Алай, қазара. Нормально. Не гай, что хвале, дай треба боеви. Все, все. Все, подожди, хамон, бро. Все, стоит, зами. Коля, дадик, таба. Не мои тогда он стоит. Коля, Коля. Катай, еще не медаль. Ne la kadar dağıyım? Aha, hok, ayç, alık edeyim. Etsin! Ne dağıyım? Tez gel, tez. Değişme baltanı, şortite gel. Şortit mendeydi. Hiç istemek ligem. Tez, tez. Beş blokta. Blokta sözler. Ama daha da ki tefsir koyla ertesiz. Daga kartoç kot. Oyun zadet. Сейчас кто как хочет стоит. Так можно. А, Рогор сгинет, рави. Угинет, вальс и цекует, рави. Удачи. Нига. Удачи. Солиду дал вас спускали. Да, и цепчик ушло. Давай, давай под мере. Ati gasla. Mere saçmeli guitar, давай, vivar gisho, sefla da mere. Jamot saçmeli David Zinos, mere khvale chubigo. Давай. Khale magaris me. Ha? Давай чай прям на месте. А, чай? Спасибо вам, спасибо. Принесу. О, вот сейчас стул принесу. Yeleni.
გაწევა როგორია შეგვიძლია. Yes, ya ube salam Гио, моди, гио. Гио. Гио, мојте, лешен, гио. Мојте, ле. Гиоремен, кој ни моци нарам да гејев. Мами ам гонише უყვარდი ამ გოგოს აი. როგორ გიყურებდა იცი? მეტი არა იდა თუ სულ. აიე? შენერი შოვი. კინა გემშოვი. ხარი მაინც გაიყოლოდი. ოქი სიო რა. აჰო. აი კიკბოქსი ორი ვარო მეო. მიდი ესპარინგი რა. მიდი პატრულ ფრიჩატ. მოდი. კიკბოქსი ორი ვარო. თამაში უყვარდი? შეჯიბზე არიან ჩამოსული. თამაში უყვარდი? ხო, ორივე გიყურებდა. ორივე გიყურებდა. მაგრამ ახლა როგორ უნდა გესპარინგოს? მაგეთ. დავა. ე, მადადეთ? ჰარ, ჰარ. ჰარ. ჰარ, დავა. ტრო, ტრო. ე, ვამია გვიცემის, თო? დაი. ე, მუსიკა ვიგლიჯა. Semi contact ya. Okay. Yeah, okay. Yes, he got me. Aberkoti gaushi. Aberkoti gaushi. Aberkoti gaushi, vidi. Zlierat gaushi, zlier. Eh. Khema malinia, khema malini. Eh, bicho, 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 bicho. Allah'a Allah'a lütfen. Allah'a lütfen. Allah'a lütfen.
ეხლა არის ეს სამი ხდება. სამი ხდება და მე და ჩიკო გავიპარე დისკოთეკაზე. დისკოთეკაზე ვიპარებით მე და ჩიკო. ხალები გიძახეთ. ხელი რამე არ დაგვაძინეს რა იყო მაგიზე და ვატირე. Уберавен да уберавен на музикеш. Це кваици, ро мивдивар, сад мивдивар, те. ერთი ხალი ცეკვავს და 10 კაცი უყურებს რა აი. ესე იგი გადავწყვიტეთ არ შევიდეთ. აა რა უყო საგავიდეთ ნო. ავიდეთ მაშინ გავაგზელოთ წოლამ. წოლა გავაგზელოთ ორი ძილით ვერ ვიძინებთ მაგი დედა შევეცინე რა ბონდია და. დინამიტი დაგვიდეს ტრაქში რა ეგრე გამოდის რა. Короче, да. Ай, дискотеки с музыкой Цеса. Аба, შევიდეთ ერთი მან души გადავივლოთ, души. Души გადავივლოთ, ну. А вот до годины, бичу, винария, ისინი. Винария. Ах, души, а ли? Как это раз? Уй. Уй. Загайчи. Толя, кеса. Сусудан из Новгорода. Гайнзер, сам, утка. Ачи. Утхави гаинзрес, ра როგორ ადგას თო? გაშეშებული. Утхави სიმბატული. აა утхави, ვა, гаинзერი, гаинзერი, აა სისხლია თუ რა ვთქვი. რა ჭირს თო რა მომუნდა? თეზე რაცა შეგული მიჩო. იქნებ ამ ტრენდიერი, ხა. ინდოური ხო არა, ჯას. ცეცხა ცდუა. რა სამ ნისკარტი ჩევზე ეპოლება ამ დაჭერი. ხლებია ხალხო, ანუ კონტროლი. არ დაგვაძინეს, არ დაგვაძინეს. მეგონა მაგარია, თო ერთი გოგო ცე ხუთი ბიჭოს. ზინი და ხუთი ბიჭი კოქტეილს უბერავს. ამ წავიძინოთ იქნება დავიძინოთ ო ვერ დავიძინე და ხა თენდება უკვე და ვერ დავიძინე მაგის დედა ვატირე მთელი ღამე არ მიძინია თო რომელი მთელი ღამე ვერ დავიძინე დაბრიდან მუსიკები მამალი წყვის დავრიდან მუსიკები ახლა კიდე ამას აკაკაც კაი მუსიკები აი ახლა
დამაძინეთ რა ბლე დამაძინეთ აა ესე რაც დაიძინებ კაცი მაგისტრატი მე ბიჭებსკი ზინავთ კაცო ბაზარი არა თავარი იმას მა დაიძინო კაცო დღეს ჭუბი აქვს როგორც იქნა გაცენდა აბა როგორ ასახს ამოვიდა მზე მაგრამ ამოვიდა მზე ადგა ჯარი ბათუმში ვარ ახლა ბათუმში ვარ ო ბიჭო მთელი ღამე ვერ დავიძინე მე რა ვიცი შენ დაბოდია ლოდი რა მუსიკები იყო აკედი აჩი ყოხურინავდა ნამასტე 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 ნო გამარჯობა მეთქი რა ინდურას ნამასტე რა ისინოს გამარჯობა ადგა ჯარი გადაგეთებული გძრასტრი. ისა, დავაი ბიჭებო ახლა ცოტა ესე და ვივარჯიშოთ მერე და მერე საჭმელი და მერე წავედი შეჯიბზე. დღეს კაი ჭუბები და. ინტერნეტში. ნამასტე. სალამ. ემზადებიან შეჯიბრისთვის, აი. ის რა არის გუშინ იმას? დაგდებიან ხოლმე თუ? იმას ეს პარინგი, აგე ვარდი სუტარის. ტრენერი ყოფი. დაგესტანის გაიჭიდა. სერიოზული სპორტული არის გასაცხოვზე აღარ. ქუში კიდე ავტომატ შეერი ფეხები ადგას ბიჭო. კუდემ დაიხალა. აი საჩი მოსადები. ე გორელო გენდა წვალი. ეხლა ნახე დანებზე რომ დაწვევიან, მე ნახე შენ. დანებზე და ლუქსმენზე რომ წამოწვევიან. აგერებს აკეთებენ, აე? აი ესე არ დავდო. ეჭუ ნახე, ნახე რებს აკეთებენ, უ ამოიგდეს, იღლიები. დაგესნელი პანიკაში ჩავარდა. რა ხდება? რა ხდება? ისა, ზეიდან გადაიც, ხალით მიდა. ზეიდან გადაიც. და, უკვე დაუჩი ეგრეიზული მაინც. დავი. მოგოდი. არაც რა. ხო არ გიბერავთ ნიავიე? კატერი. კატერი გაიჩნდა სხვა. უფრო ეს ესენი კარგად გაილახებიან ეს ახალგაზრდები. იგი როგორია?
Magari კაცები. ჩვენ მოიმშავე. როშა. მოგვიდა ეჩო. ნიშნავს, რომ მეტრები არ დაგშო. სადაგენა მეჩქანა. Eta, apa, mamia, apa kita tiak apa? Aci kat modi, ya kita, mikir dia kita, kat modi. Mamia, komentar. Ами тай ги ячи раундис во смитан. Аба шеници да, чи да давај. Мамија болонде. Дај харче болонде.
ბიჭო, ნუ ელოდები. ნუ ელოდები. ბიჭო, მზად იყავი. Мамия, ну ело деби. Emushave. Gaiti tokebidan. ეჭიდავები, ნუ ეჭიდავები ბიჭო. ეჭიდავება.
დარჩა. პასიურობ, პასიურობ, მაგრა პასიურობ. აჩი ელაპარაკე რა, ელაპარაკე რა. Maksimaluri gaakete, bicho. Kolo raundia. Thank you.
شیخلی یاچی شیخلی شیخلی Šenici je hla bolonde, gio daj harđe bolonde.
Gio, mečkáreba, malé dám taure, Gio.
გავასვენო. არ მოასვენო გიო. დაიწყე უკვე, წავიდა, წავიდა. Gio, meti kide, kide meti. Gio, ის უკვე დაღლილია. დაღლილია და ბოლომდე იმუშავე, დაიხარჯე ყველაფერი დაზე. Давай, Гио, давай, Ехро, давай. Эгре, Микави. Микави, Микави. Гио. Гигари.
მაგარია, მაგარი. Salam kide ragat salak kitres chamo. Gio. Gio salma da agel khati da. Gai khas ene sol. Bacho kwabidad, bacho. Kwabidad gi modiva. გილოცავთ, გილოცავთ, წელს საქართველოს, წელს უბდით სულოცავთ. Tassi d'arcia, dai, si c'è nuda, vi voti sode.
ოჩახიკა, დავაი, დავაი, შემოგევლო. Moumatos, Sachi, Moumatos.
ეხლა ჩამოვედით ბაქოდან, აი მაგარი დალეწილები ვართ, დაღლილები ვართ უпросურად რა და მოტეხილები ვართ. რა ველოდებით როდის გათენდება? არ იბზოლები ჩაატარეს. არა, ვაშკაცურად იბზოლეს. გიომ დააგვირგვინ. დაანახეს რომ ხელწამოსაგრა ის პულსები არა. მე რა ვაჩვენებ ყველას კაცო არა უშვის. მომალე გათენდება. და წავალს პადამა, მარა. ო, კალბასი შეიძლება. ო, არა, ჯერ ყური უნდა ჭამოთ, კაცო, ამხელა კალბასი და მთელი გარსისა და აჯიკები მოგვიტანია. გულიან საერთოდ მოსვენ თორ დაიშლეს. ბიჭო, ეს ესეთი არ მახსოვს, ო, გუშინ წინამდროს ესეთი არ იყო და რაჭის და მას. ო, ალბასი მიჯიღო. როგორ მოდი ვიღაცამ კვანტი გამომიდოდა, დავიმთვე რას გამომიდოდა. ვერც მე და უცებ მოხდა ეს ყველაფერი. უცებ მოხდა, ვერ დავინა. ამის ფეხი გადაიღე.
აბა აბა ოო ამას ნახე რა გამორიე ნახე გასიო ვიზა აუ როგორ გასიეული უჩი ბედნიერია ამის ფეხები რა უკეთა აი ახლა უნდა შეფული მეკვლე ჩემ რა ვიღაცასთან კაი ფეხი გაქვს არა უშოს მომავალი წინა და უფრო კარგად გამოვალს რა ყველაფერი კარგად იქნება ახლა ჩავწერ ჩხუბებს და გაგას გათენდება კიდევაც ალბათ დროებით.